სამდინოს ბოკუჩავა თინათინ ქალბატონ თინათინს ჩაუთეთ მიკროფონი შემდეგ ბატონ დავით უსუფაშვილს ექნება დამაზუსტებელი შეკითხვა ბატონ ირაკლი უნდა გითხრათ რომ დღეს თქვენ თქვენი რიტორიკით გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი როდესაც თქვენ პოლიტიკური კონსენსუსის ნიშნულობის ნიველირებას ახდენთ თქვენ გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი. როდესაც თქვენ ამბობთ რომ ნიშნულოვანი არ არის რომ ქვეყნის მთავარი ბრალმდებელი ივანიშვილის პირადი ადვოკატი კი არ იყოს. პოლიტიკურ ჯგუფებს შეთანხმებული პიროვნება იყოს, რომელსაც ექნება საზოგადოებრივი ნდობა. თქვენ გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი. როდესაც თქვენ ამართლებთ თქვენი მხრიდან ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მხრიდან შემდგარ დოკუმენტზე გასვლის და ანულირების მცდელობას თქვენ გამოიყურებით როგორც ავტოკრატიული რეჟიმის მარიონეტი, რომლის საგარეო კურსი არ არის ევროპისკენ, არ არის ნატოსკენ, არ არის დასავლეთისკენ, არამედ ბატონ დავით კითხოთ. მადლობა ბატონ თავმჯდომარე.